მოგესალმებით ძვირფასო ქალბატონებო და ბატონებო. კიდევ ერთხელ გეუბნებით, რომ სულაც არა ვარ ტრამპისტი, მიშისტი, ტრამპისტი, ბიძინისტი, ესეთი სტიები რო არიან. უბრალოდ ვფიქრობ, რომ ტრამპს შეუძლია საქართველო გამოანთავისუფლოს კრემლის რეჟიმისგან, არსებული რეჟიმისგან. როგორ რანაირად, ვინ იხეირებს, ვინ არ იხეირებს, ეს უკვე თამაშის საკითხია და ეს ჩვენი საქმე არ არის. ეხლა ტრამპი აპირებს სანქციები, ძალიან მურტალი სანქციები დაუწესოს რუსეთს. დიახ, დიახ. აი საპასუხოდ იმ ამბებზე, რაც ეხლა უკრაინაში მოხდა. და ძალიან გთხოვთ, გაჩერდით და ნუ ამბობთ ტრამპი ის რაღაცა კრასნოვი, პუტინის ძმაკაცი, პუტინის მონა, რაღაც ყლეობები მესმის და ვხედავ ამ Facebook-ზე და მინდა ყველა შეუვარდე არავითარ შემთხვევაში. ტრამპი ჰამასსაც ელაპარაკება, ჩემო ძვირფასო და ტერორისტებს ელაპარაკება, მათთან მოლაპარაკებაა საჭირო. დავალოდოთ მოვლენების.